საუმშვიდობისად თქვენ უყურებთ გადაცემას SWOT ანალიზი. დღეს ჩვენი სტუმარია აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ბატონი თორნიკე რიჟვაძე. მოგესალმებით. საუმშვიდობოს. მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. დიდი მადლობა ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. მე გთავაზობ გავაკეთოთ აჭარის ეკონომიკის SWOT. ისაღებ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ შევაფასოთ აჭარის ეკონომიკის არსებული მდგომარეობა 4 კრიტერიუმის მიხედვით. ეს არის სუსტი მხარეები, ძლიერი მხარეები, შესაძლებლობები და საფრთხე. როგორც წესი ვიწყებთ ხოლმე სუსტი მხარეებით. არის თუ არა აჭარის ეკონომიკის სუსტი მხარე ის, რომ ტრადიციული საბჭოთა პერიოდში ჩამოყალიბებული მიმართულები, როგორც არის მეთამბაქოეობა, ვთქვათ, მეციტრუსეობა, მეჩაიეობა, ეს ყველაფერი პრაქტიკულად მოშლილი. Ну, ан ту арсებობს ძალიან ცირე, ასე ვთქვათ, ცირე დოზით და ხალხი რომელიც თავს ირჩენდა აი ამ მიმართულებებით და მიჩეული იყო მუშაობას აი ამ დარგებში, პრაქტიკულად დღეს დარჩენილია უმუშევრად. ეს არის თორე სუსტი ხალხი. პრინციპში ეს არის ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა, რომელსაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ. ეს ტრადიციული დარგები, როგორიც იყო მეციტრუსეობა, როგორიც იყო მეთამბაქოეობა, იყო ძირითადი შემოსავლის წყარო ჩვენი მოსახლეობისთვის და ეგრეთ წოდებულ გეგმიურ ეკონომიკებში სამწუხაროდ ისე განვითარდა ეს დარგები, რომ დღეს მდგომარეობით ნაკლებად ხდება აქ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება, მათი პროდუქტიულობა, კონკურენტუნარიანობა არ არის ისე მაღალი, როგორც ვისურვებდით, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ტარდება თელი რიგი როგორც პოლიტიკის ნაწილში, ასევე ხელშეწყობის ნაწილში, რომ ამ დარგებს მიეცეთ კიდე უფრო მეტი შესაძლებლობები განვითარებისთვის და ახლა უკვე ახალ თანამედროვე დარგებთან ერთად განსაკუთრებით ტურიზმი და გაუსვა ხაზი, რომელზეც ჩვენ ალბათ აუცილებლად ნუ ამას ძლიერ ხარებში შევეხებით აუცილებლად ვისაუბრებთ. ჩვენ გვაქვს ამოცანა დასახული, რომ ეს დარგები, ტრადიციული დარგები, იგივე თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით, ახალი ნოუ-ჰაუს ტრანსფერით შევძლოთ, რომ გავხადოთ კონკურენტუნარიანები და ის მზარდი მოთხოვნა პროდუქტებზე, სერვისებზე, რომელიც გვაქვს ჩვენ როგორც შიდა ბაზარზე რეგიონში, ასევე გამომდინარე იქიდან, რომ ყოველწლიურად დაახლოებით 2 მილიონზე მეტ ტურისტს მასპინძლობთ, ამ დარგებმა შეძლონ კიდე უფრო მეტი შემოსავლის მოტანა რეგიონისთვის და ჩვენი მოსახლეობისთვის. ხო, დაიბადნო თორნიკე, ეს კითხვა მინდა, ესე იგი, ხო არ აი ამდენი წელია გაჩერებული, ხო, თელი მიმართულები, თელი რიგი დარგების გაჩერებული. ხო არ დაიკარგა, ვთქვათ, ცოდნა, სპეციალიზირებული ცოდნა, ვთქვათ, აი ამ მიმართულებებით და თუ ფიქრობთ, რომ აღადგინოთ აი ეს დარგები, საიდან უნდა მოიყვანოთ კვალიფიციური მუშახელი? თუ ფიქრობთ, ვთქვათ, რაღაც სასწავლებლების გაკეთებაზე, რაღაც პროფესიულ გადამზადებაზე და ასე შემდეგ. სხვათა განათლების რეფორმის ნაწილში ჩვენ დეტალურად შევეხებით, რა თქმა უნდა, რაც შეეხება თვითონ დარგებზე ხელშეწყობას, ამ ნაწილში როგორც მაღალმთიან აჭარაში, ასევე ქობულეთში უკვე მოქმედებს შესაბამისი პროფსასწავლებლები, სადაც ახალგაზრდებს უკვე შეუძლიათ დაეუფლონ იმ საჭირო უნარჩვებს, რომელიც მნიშვნელოვანია ამ დარგების, ესე ვთქვათ, გამოცოცხლებისთვის, მათი განახლებისთვის და უფროსთაობასთან ერთად ისინი აქტიურად არიან ჩაბმული ამ საქმეში. აი, აშკარად ახალგაზრდებში ჩანს სურვილი და ენერგია, რომ ესე იგი უნდათ სწავლა არ უნდა თქვა თბილისში ჩამოსვლა, ანუ ურჩევნიეთ ქობულეთში დარჩნენ, აი მაგ სასწავლებელში მივიდნენ, რაღაცა ისწავლონ. მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ალბათ აჭარაში ზოგადად ხალხიც და განსაკუთრებით ახალგაზრდები შრომის მოყვარეობით და ესე ვთქვათ პროდუქტიულობით გამოირჩევიან და ამ ნაწილში ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ სურვილს, მოთხოვნას, როგორც ახალი დარგების დაუფლების თვალსაზრისით, ასევე პროფესიული სასწავლებლების მიმართვიანობა არის საკმაოდ გაზრდილი ყველგან აბსოლუტურად. ეს არ ეხება მხოლოდ ბათუმს, ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომ ბათუმის გარდა, რომელიც სხვა მუნიციპალიტეტებთან შედარებით კიდევ უფრო მეტად არის განვითარებული, ყველგან ჩვენ ქონდა შესაძლებლობები ახალგაზრდებისთვის. და ეს ასევე არის ერთადერთი და სწორი გზა, რომ ჩვენ შევძლოთ ის სეზონური დასაქმებები, რომელიც სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში გარკვეულწილად არალეგალურ ფორმატში ხდება მეზობელ სახელმწიფოებში, ამ მიმართულებითაც შევარბილოთ ის რისკები, რაც გვაქვს. უკეთ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ინტერესები, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა მათთვის, რომ მათ მოახერხონ როგორც ადგილზე დასაქმება, ასევე ლეგალური დასაქმების ნაწილშიც იყვნენ კონკურენტუნარიანები.
ესე იგი სეზონურ დასაქმებაში რაზგულისოთ, ან გადადიან თქვათ რაღაც სეზონზე რა რაღაც კრეპა და და ჩაი თქვათ ხილის და მუშაობენ თურქეთში. დიახ. იქ რა პირობები აქვთ? პირობები არა სახარბიელო. პირობები არცთვის სახარბიელოა, როგორც მაგრამ ამას იტანს ადამიანი, იმიტომ რომ ანაზღაურებას კიდევ ერთხელ იგივე შრომის მოყარეობიდან, მოთმინებიდან და სხვა თვისებებიდან გამომდინარე და სამწუხაროდ ჯერ კიდევ ბევრ სოფელში მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ინფრასტრუქტურაში ძალიან დიდ რესურს ხარჯავთ, როგორც ფინანსურ რესურს, ასევე სხვა რესურს, ჯერ კიდევ ბევრი ოჯახი არის სიღარიბის ზღვარს მიღმა და სამწუხაროდ ეს არის ერთადერთი შესაძლებლობა, რომ მათ გარკვეულწილად მთელი წლის შემოსავალი იპოვონ, ესე ვთქვათ, სარჩო და შემდეგ უკვე მიხედონ მათ ოჯახებს. ეს რჩება გამოწვევად, თუმცა ამ გამოწვევის საპასუხოდ ჩვენ პირველ რიგში გვინდა, რომ მათ კვალიფიკაცია ავამაღლოთ და ეს არის მთლიანად იმ სისტემური განათლების რეფორმის ნაწილი, რომელიც როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე რეგიონშიც ხორციელდება და დარწმუნებული ვართ, რომ ძალიან მალე უახლოეს წლებში პრაქტიკულად, როგორც განახლებული განათლების ინფრასტრუქტურის ასევე განათლებაზე ხელმისაწვდომის ნაწილზე ადამიანებს ექნებათ შესაბამის კვალიფიკაცია, რომელიც შეძლებს, რომ მათ უკვე ადგილზე მისცეს შემოსავლის მიღების საშუალება. თქვენ ახლა ახსენეთ, ადამიანები ვინც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ არის, ცხოვრობს, ხო, ძალიან ძმის უცხო პირობებში უძო ცხოვრება. ორის თქვით რო გითხრათ, ოცნების ქალაქის შესახებ, აი რა რას ითვალისწინებს, არის თუ არა გათვალისწინებული ზუსტად აი ესეთი აბსოციალური ფენისთვის და იქნება თუ არა ეს გარკვეულწილად მათთვის რაღაც შვება და შესაძლებლობა. კი, მართალია, უკვე გუშინდელი დღიდან ეს ნამდვილად ოცნების ქალაქი გახდა, მანამდე სხვათა შორის სახელწოდებასთან დაკავშირებით ხშირად სხვადასხვა სახელებს იყენებდნენ, მაგრამ მაყურებელმა რომ წარმოიდგინოს და თქვენს, ბატონ ნიკა, ეს იყო პრაქტიკულად მუყაოს ქალაქი. ზოგადად ამ მოცემულობას ძალიან ბევრი საფუძველი აქვს, მათ შორის ხელისუფლების მხრიდანაც გარკვეულწილად უყურადღებობა, როგორც პოლიტიკის ნაწილში, ასევე ახსრულების ნაწილში. თუმცა საბოლოო ჯამში ამ ყველაფრის განმაპირობებელი ფაქტორი მაინც იყო ის სიდუხჭირე, რომელიც განსაკუთრებით მაღალმთიან აჭარაში ხალხს აწუხებს, ვინაიდან იქ ზოგადად მიწის რესურსი, რომელიც ეკონომიკისთვის, ფერმერული მეურნეობისთვის არის ძირითადი საბაზისო წყარო, ძალიან შეზღუდულია, მიწის რეფორმის ნაწილშიც გვაქვს ჩამორჩენა, ამიტომ ამ ხალხს მოუწია მიგრირება და შესაბამისად გაჩნდა დასახლება, სადაც დღეს მდგომარეობით არ გვაქვს არც წყალმომარაგება, არც წყალარინება, არ არის ელემენტარული ჰიგიენის პირობები და მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ და ეს იყო 2018 წელს ცენტრალურ ხელისუფლებასთან თანამშრომლობით, მაშინ იქ ცხოვრობდა დაახლოებით 1000-1100 პატარა და დღეს უკვე ყავს იქ 2000 ბავშვი და შესაბამისად ისინი მართლაც საჭიროებდნენ ძალიან მყისიერ გადაწყვეტას და ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ პირველ ეტაპზე იქ რაც ჰქონდა სამშენებლო არეალი, აგვეშენებინა 582 საცხოვრებელი ბინა და უკვე მომავალი წლიდან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ჩვენ უკვე დავიწყებთ როგორც საბავშვო ბაღის, ასევე სკოლის მშენებლობას და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან სწორი გაწერილი პროგრამა. მუყაოდან ეს ქალაქი კი ხდება რეალური ქალაქი მართლა თავის მთელი ინფრასტრუქტურით. და დაახლოებით წელიწადნახევრის წინ, როცა აჭარის უმაღლესმა საბჭომ ნდობა გამომიცხადა მე და მთლიანად მთავრობის შემადგენლობას, მაშინ ვთქვი და დღესაც იმაზე ვრჩები, რომ ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა აჭარისთვის და ეს იყო ღირსების საკითხი ჩვენი ხელისუფლებისთვის, რომ 21 საუკუნეში ადამიანებს პრაქტიკულად შუაგულ ბათუმში არ ეცხოვრათ ასეთ პირობებში და რა თქმა უნდა ჩვენ ამ საქმეს ბოლომდე მივიყვანთ. კარგით, ეს იგი სიახლოვე თურქეთთან სასაზღვრო ზონაში ყოფი, ასე ვთქვათ, ჩვენი ულამაზესი კუთხე, რომელიც აი ესეთ ამის გამო ზუსტად, აი მისი ადგილმდებარეობის გამო შეიძლება გახდეს ესე იგი საუკეთესო ადგილი იმისთვის, რომ შემოვიდეს იაფასიანი პროდუქტი თურქეთიდან და აი მოხდეს, ესე იგი აჭარას უწევს ისეთ კონკურენტუნარიან გარემოში ყოფნა, როგორც არც ერთ სხვა ჩვენს რეგიონს, ხო? ეს არის თუ არა საფრთხე, მოდი ასე ვთქვათ, აჭარის ეკონომიკისთვის?
მე ვიტყოდი რომ ეს არის გარკვეულწილად საფრთხეს, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი შესაძლებლობაც. და ამ კონტექსტში გავავითარებდი თქვენს კითხვას და თქვენს კითხვაზე პასუხს. ჩვენი ქვეყნის და ზოგადად ამ შემთხვევაში განსაკუთრებით აჭარის სტრატეგიული მდებარეობა, იგივე ზღვასთან სიახლოვე, ასევე პრაქტიკულად სახმელეთო ფიზიკური საზღვარი ნატოს წევრ ქვეყანასთან, რა თქმა უნდა სტაბილურობის უსაფრთხოების კუთხით, თავი რომ დავანებოთ იგივე ეკონომიკურ და სავაჭრო ურთიერთობებს, მიმზიდას ვთვის მთლიანად რეგიონს და მთლიანად ქვეყანას. რაც შეეხება ეკონომიკურ ჭრილში, რა თქმა უნდა ჩვენ მეზობელ ქვეყანასთან გვაქვს საკმაოდ ესე ვთქვათ ინტენსიური სავაჭრო ურთიერთობები და იგივე ის მზარდი დინამიკა, რომელიც გვაქვს განსაკუთრებით სამშენებლო სექტორში, პრაქტიკულად ეს ორი ქვეყანა და განსაკუთრებით რეგიონი, საზღვრისპირა რეგიონი საკმაოდ ბევრ შესაძლებლობებს ფლობს ამ თვალსაზრისით, თუმცა ამავე დროს საფრთხის ნაწილშიც რა თქმა უნდა ჩვენთვის გამოწვევად რჩება ის მაკრო რყევები, რომელიც დიდ ეკონომიკებს ახასიათებს, მათ შორის როგორც არის თურქეთის ეკონომიკა და შესაბამისად უკვე შემდეგ ეს კონკრეტული ეკონომიკური რყევები, იგივე ვალუტის ინფლაციები გარკვეულწილად სერიოზულ გავლენას ახდენს უკვე ადგილობრივ მიკრო ბაზარზეც. ამიტომ ამ ნაწილში ჩვენ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჰქონდეს ყველა ის ღონისძიება გატარებული, რომელიც თავიდან აგვარიდებს განსაკუთრებით ეკონომიკურ ჭრილში რაიმე სერიოზულ გამოწვევებს. ასევე მინდა ვთქვა, რომ ზოგადად ამ სტრატეგიული მდებარეობით ბათუმს და მთლიანად რეგიონს აქვს ერთგვარი კარიბჭის ფუნქცია და როგორც სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობებით, ასევე განსაკუთრებით ტურიზმის კუთხით ეს გვაძლევს ძალიან დიდ კონკურენტულ უპირატესობას, რომელსაც ჭირდება გაფრთხილება და რა თქმა უნდა ჭირდება კიდევ უფრო მეტად გაძლიერება ამ ძლიერ მხარეს. კი ბატონო, ტურიზმი, აი თქვენ ახსენეთ, ახლა ეს იგი აჭარის ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სეგმენტი, ხო? არის თუ არა სუსტი მხარე ის, რომ სეზონურია, მარტო ერთი სეზონია. და მუშაობთ თუ არა თქვათ იმაზე, რომ დაიტვირთოს სხვა პერიოდში, არა მარტო ზაფხულის პერიოდში. მაგალითად გოდერძის პროექტი, გოდერძის კურორტის პროექტი, როგორ მიდის, რა ფაზაშია და ფიქრობ თუ არა, რომ ის ხელს შეუწყობს იმას, რომ სხვა სეზონების დაიტვირთოს, არა მარტო ზაფხული. საშუალოდი ამ პერსპექტივაში დაახლოებით 4-5 წლის ჭრილში ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ აჭარა სრულფასოვნად გახდეს 4 სეზონზე დაიტვირთული ტურისტული მიმართულება. და ამას ჭირდება ინფრასტრუქტურა და ინფრასტრუქტურის ნაწილში გოდერძი ახსენეთ წელს ჩვენ გვექნება გარდამტეხი წელი, როცა შევძლებთ ხოლო ზარზმის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციის დაწყებას, რომ წარმოიდგინოთ გოდერძი, რომელიც პრაქტიკულად ბოლო 3-4 წლის განმავლობაში გახდა უკვე ტურისტებისთვის საყვარელი სამთო-სათხილამურო მიმართულება, დღეს იქ გვაქვს 20 მიმდინარე საინვესტიციო პროექტი, სადაც ჩნდება ახალი ბრენდული სასტუმროები, ასევე ჩვენი ბიუჯეტით მოახდენთ დამატებითი სათხილამურო ტრასების მშენებლობას და აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ გარდა ასე ვთქვათ ტრადიციული საზღვაო ტურიზმისა, ჩვენ შევძლებთ, რომ როგორც სამთო-სათხილამურო კურორტის განვითარებით, ასევე კორპორატიული და სპორტული ტურიზმის განვითარებით აჭარა და ყველა მუნიციპალიტეტი, ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი, რომ ყველგან იყოს განვითარება, ყველგან იყოს შესაძლებლობები, ეგრეთ წოდებული ინკლუზიურობა ეკონომიკის, ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია, რომ როგორც ტრადიციული საზღვაო ტურიზმი, ასევე ზამთრის ტურიზმი და ამას უკვე ემატება კორპორატიული და სპორტული ტურიზმი, ჯამში შეძლებს, რომ 6-ვე მუნიციპალიტეტში ჩვენ გქონდეს ერთნაირი ეკონომიკური განვითარება და დინამიკა. კი ბატონო, გადავიდეთ ძლიერ მხარეებზე. ეს იგი ყველაზე ძლიერი საზღვაო ინფრასტრუქტურა, როგორც საპორტო, ასე ტურისტული, ტურისტული მიმზიდველობა, FDI, რომელიც იზრდება, ეს არის ანუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, ეს არის თუ არა აჭარის ეკონომიკის ძლიერი მხარე. სხვათა შორის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ნაწილი
ბოლო ცხადვის მონაცემები იყო უპრეცედენტო 43%-იანი ზრდით დავასრულეთ ჩვენ სამი კვარტალი და დღეს რეგიონში არ გვაქვს არც ერთი გაჩერებული სამინისტრო. რა გამოიწვია ესეთი ნახტომი უცხო? ალბათ ეს იყო პირველ რიგში პოლიტიკის ნაწილი და მეორე იყო თუ ის რო თქვენ ხართ სპეციალისტი ამ დარგის პირდაპირ უცხო ინვესტიციებს. განსაზღვრულობა, განჭრეტადობა იქ არსებული სამართლებრივი რეჟიმის და რა თქმა უნდა მთავრობის მხრიდან ბიზნესთან ძალიან მეგობრული, მაგრამ ამავე დროს კეთილსინდისიერი და გამჭვირვალე დამოკიდებულება და ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა შევეხებით ზოგადად მართლობის ნაწილს, რასაც მივიჩნევთ ჩვენს მთავარ მიღწევად. შესაბამისად ეს პროექტები ყველა განახლდა და იქ ხდება ეს გაჩერებული პროექტები იყო კაპიტალის შემოდინება, იგივე კემპის კი, რომელიც წლების განმავლობაში იყო გაჩერებული, ბაბილონ თაუერი, ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ცათამბჯენი ბათუმში, აჭარაში და გარდა ამ გაჩერებული პროექტებისა, ეს მთავრობის მიერ მიღებული განკარგულების, საინვესტიციო განკარგულების ფარგლებში მოხდა ამ პროექტების განახლება. ჩვენ შევძელით, რომ საინვესტიციო პორტფელი ჯამში განახლებული პროექტებით, ახალი პროექტების მონაწილეობით გამხდარიყო 4 მილიარდი ლარი. დღეს მიმდინარე პროექტების ჯამი არის 4 მილიარდი ლარი. ეს ნიშნავს, რომ ეროვნული მთლიანი შიდა პროდუქტისთვის ეს არის დაახლოებით 1%-იანი დანამატი, პოზიტიური და ეს ნიშნავს, რომ ამ პროექტების რეალიზაციით ჩვენ უკვე გასუწეს, შევძელით, რომ შეგვექნა 2000 სამუშაო ადგილი. ეს ჯამში შექმნის არანაკლებ 6000 ახალ სამუშაო ადგილს და მე ნიკა თქვენის ნებართვით კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან დიდი ყურადღებით ვეკიდებით კაპიტალის წარმოშობასაც, გამომდინარე იმ სხვადასხვა რისკებიდან, საფრთხეებიდან და მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ყველა ეს მიმდინარე სამეცნიერო პროექტი არის ან ევროპული, ან ამერიკული ინვესტიცია და საკმაოდ ბევრი რეპუტაციული ინვესტორი ყოფს უკვე რეგიონში, რომელიც ერთის მხრივ არის ეკონომიკისთვის მთავარი მამოძრავებელი და კიდევ უფრო მიმზიდევს ხთვის ჩვენს რეგიონს, მაგრამ გარდა ამისა ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა იმ ქვეყანაში, რომლის 20%-ის არის ოკუპირებული და ჩვენ ბოლომდე გვაქვს გააზრებული, რომ აჭარა უნდა იყოს success case-ი, რომ ჩვენს ქვეყანაში ავტონომიას შეუძლია იყოს წარმატებული, რომელიც იქნება ჩვენი ქვეყნის წარმატების საფუძველი და ასევე იქნება მაგალითი იგივე ამ დაკარგული ტერიტორიების დასაბრუნებლად. და სწორედ ამ სულისკვეთებით ჩვენ გვინდა ძლიერი ეკონომიკა და ჩვენ გვინდა უსაფრთხოება, თქვენ წარმოიდგინოთ, როგორ აი ქობულეთში პრაქტიკულად ჭაობში ჩვენ მოვახდინეთ ხელშეკრულების გაფორმება ჩეხურ-სლოვაკურ კომპანიასთან, სადაც დაახლოებით 9 მილიარდი ლარის ინვესტიცია განხორციელდება. ეს იქნება ევროპული ინვესტიცია, ასევე ბათუმის პორტში შემოვიყვანეთ ამერიკული. ეს არის მწვანე ქალაქი? მწვანე ქალაქი შეიძლება. ეს ეხლა ერთდროულად შეიძლება სამი ქალაქი. კი. მწვანე ქალაქი, ოცნების ქალაქი და განათლების და მეცნიერების ქალაქი. და მეცნიერების ქალაქი, ბატონო. და ეს არ არის, ესე ვთქვათ, როგორც ჩვენი ოპონენტები ესე ვთქვათ, გარკვეულწილად ქილიკით ამბობდნენ, რომ ჩვენ გვაქვს მხოლოდ რენდერები, ან ფარატინა ქაღალდები, ეს მათი პრაქტიკა იყო. ეს არის ყველა მიმდინარე პროექტი და ყველა დაინტერესებულ ადამიანს შეუძლია პირდაპირ სამშენებლო მოედანზე მივიდეს და ნახოს იქ რა დინამიკა გვაქვს მშენებლობის. და განსაკუთრებით ხაზი გაუსვა, რომ პორტის მნიშვნელობა ბათუმისთვის არის უკიდურესად მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს არის ერთის მხრივ, ესე ვთქვათ, ტურიზმისთვის კარგი ინფრასტრუქტურა შესაძლებლობების, მაგრამ ამავე დროს უსაფრთხოების ნაწილში ჩვენ პრაქტიკულად ყოველ კვარტალში თითო გემი გვსტუმრობს, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ასევე ნატოს პარტნიორი, ნატოს წევრი ქვეყნებიდან და ჯამში ახლა უკვე ახალი ტერმინალი, რომელსაც აშენებს ამერიკული კორპორაცია ტრამო ქართულ პარტნიორებთან ერთად. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვექნება პირდაპირი ამერიკული ინვესტიციაც ბათუმში და ეს ძალიან ბევრ ამას პორტის გაღრმავებაზე ელაპარაკი. ცალკე ტერმინალი შენდება, სადაც მოხდება მშრალი ტვირთების გადამუშავება და როგორც ტექნოლოგიური, ასევე საინვესტიციო თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანი ინვესტიციაა. თქვენ ახსენეთ, რომ ესე იგი აი მთელი ამ პროექტების შედეგად რა თქმა უნდა იზრდება სამუშაო ადგილების რაოდენობა. ეს ძალიან კვალიფიციური სამუშაო ადგილები, ანუ ითხოვს ძალიან კვალიფიციურ პერსონალს, რის თქმა უნდა სპეციალისტები მოსაწვევები იქნებიან და არ ყოფს ჩვენ ეგეთები, თუ არის ეს ხალხი
აჭარაში ვისაც შეუძლია დასაკვირდეს. მუშახელის ნაკლებობა გვაქვს, კვალიფიციური მუშახელის და წეგან რაც თქვით განათლების ნაწილში იგივე განათლების და მეცნიერების ქალაქი, ასევე პროფესიული სასწავლებლები, რომლებიც უკვე ფუნქციონირებს, მიზნად ემსახურება, რომ ჩვენ რეგიონში ყავდეს კვალიფიციური ადამიანები, თუმცა მინდა ხაზი გაუსვა, რომ დღეს მაინც გვიწევს ჩვენ და კონკრეტულ კომპანიებს უწევთ მუშახელის მოძიება სხვა ქვეყნებიდან, მათ შორის მეზობელი ქვეყნებიდან და ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და გამოწვევა არის, რომ ჩვენს მოსახლეობას კონდეს შესაძლებლობა მიიღონ თანამედროვე ხარისხის და სტანდარტების შესაბამისი როგორც პროფესიული უნარჩვევები, ასე ფორმალური განათლება, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ტექნოლოგიების ცოდნა და ამ ცოდნის საფუძველზე უკვე ისინი დავასაკუთრებთ. ვინაიდან მთავარი ამოცანა, როცა ჩვენ ვამბობთ საკმაოდ ცხვილ საინვესტიციო პროექტების მიმდინარეობაზე, ძალიან შთამბეჭდავს საინვესტიციო პორტფელზე, ყოველთვის გვახსოვს, რომ ამ კონკრეტულ პროექტებს უნდა კონდეთ კონკრეტული შედეგები ჩვენი მოქალაქეებისთვის, პირველ რიგში აჭარის მოსახლეობისთვის და სწორედ ამ თვალსაზრისით და ამ ესე ვთქვათ პარადიგმით უდგებით ყველა პროექტს და ის სამუშაო ადგილები, რომელიც მიზნად დავისახეს, სწორედ ამ მოსახლეობაზეა პირველ რიგში მიმართული. ძალიან კარგი. ესე იგი 2019 წელს ჩამოვიდა ტურიზმზე თუ ვილაპარაკებთ, 2 მილიონზე თუ არც მეტი ვიზიტორი და ეს იყო 4%-იანი ზრდა. იმავდროულად მთელ საქართველოში იყო 7%-იანი ზრდა ტურიზმის. რასთან არის დაკავშირებული? 2018 წელს ჩვენ გქონდა დაახლოებით 16% ნახევარი, 17%-ამდე ზრდა საერთაშორისო ვიზიტორების. და უკვე 2019 წელს, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ბათუმი გახდა ერთ-ერთი პრესტიჟული ჯილდოს. კი, ოსკარი აიღო რა, ტურიზმის ოსკარი პრაქტიკულად. ჩვენ ყველა გონიურული ლოგიკური გათვლით ველოდებოდით, რომ გვექნებოდა 20%-იანი ზრდა, თუმცა თქვენ ალბათ მავნებლური ასე ვთქვათ შემოტევების შედეგად, როდესაც ეს იყო აბსოლუტური უპასუხისმგებლობა და ამ უპასუხისმგებლობის ეს არის 20 ინისის საკითხი, როდესაც რუსეთმა შეაჩერა ფრენები, ხო? დიახ, და საბოლოო ჯამში კიდევ ერთხელ რომ ხაზი გაუსვა, აქ დაზარალდა მთლიან ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა, განსაკუთრებით რეგიონში მაცხოვრებელმა ოჯახებმა მიიღეს მნიშვნელოვანი და სერიოზული ზარალი და ყველა პოლიტიკოსი ალბათ იმ გადასახედიდან უნდა უყურებდეს საკითხებს, რომ ჩვენმა მიღებულმა გადაწყვეტილებებმა, გადადგმულმა ნაბიჯებმა არ დააზიანოს და საფრთხე არ შეუქმნას. მე ძალიან მაღალ წარმოდგენის ყოფილი ქართულ პოლიტიკოსებს, მე მგონი მაგ გადასახედიდან არავინ არ იყურება. ოჩხოში ოპოზიციაში ვიცადი ნამდვილად. მაღალი წარმოდგენის ნამდვილად არ ვარ, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, თუმცა ჩვენ ძალიან პრაქტიკულად უნდა შევძლოთ, რომ ყველა ეს მავნებლური ქმედებები როგორც მაშინ მომავალში ახვეთოთ და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს კონდეთ შვიდ და სტაბილურ გარემოში მუშაობის და ცხოვრების საშუალება. ისეთი პროექტები, როგორც არის მაგალითად მაღალმთიანი აჭარის გაზიფიცირება. ესეთი მასშტაბური, ესეთი გრანდიოზული პროექტები იგეგმება თუ არა კიდე 2020 წელს? ეს იქნება თუ არა შესაძლებლობა? შესაძლებლობის ნაწილზე რომ გადავიდეთ უკვე. ძირითადად და კრიტიკული ინფრასტრუქტურის ნაწილში აჭარისთვის და ზოგადად დაახლოებით 10 წლიან პერსპექტივაში მნიშვნელოვანი იქნება წყალმოვარაგება, გაზიფიცირება და ამ ნაწილში ჩვენ უკვე მოვიძიეთ შესაბამისი რესურსები. გაზიფიცირების ჭრიში წელს, მხოლოდ წელს დაახლოებით 30-მდე სოფლის გაზიფიცირება მოხდება სრულად აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და დეკემბრის თვეში გასულ წელს ჩვენ პირველად გოდერძის უღელტეხილზე მოვახდინეთ გაზისანთება და ეს იყო მართლა წარმოუდგენელი წლების წინ. და რაც შეეხება წყალმომარაგების კუთხით, შემდეგ 5 წლის განმავლობაში აჭარაში, როგორც ბათუმში, ასევე ყველა მუნიციპალიტეტში ჩვენ დავხარჯავთ 100 მილიონ ევროზე მეტს. ეს ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ყველა დაბაში, ყველა სოფელში გვექნება თანამედროვე წყალმომარაგება, წყალარიგების სისტემები
ყველგან სადაც ამის ტექნიკური შესაძლებლობა არის, გვექნება გაზი. ძირითადი გზების ნაწილი პრაქტიკულად დასრულებულია და მთავარი გამოწვევა, რაც ჰქონდა ჩვენ წესვე მაგნაწილში ხულო ზარზმის დამაკავშირებელი გზის რეაბილიტაციას დავიწყებთ. ამიტომ ეს ძირითად კრიტიკული ინფრასტრუქტურა იქნება 5 წლის წრეში მოგვარებული ერთხელ და სამუდამოდ და ეს ნიშნავს, რომ ყველას მიეცემა შესაძლებლობა როგორც ეკონომიკური აქტივობის, ასევე კიდევ უფრო მეტი კეთილდღეობის. კი ბატონო, აი ესეთი მოვლენები, მაგალითად რაღაც საერთაშორისო აღიარებები, წერდა თქვენ ახსენეთ ტურიზმის ოსკარი, Forbes-მა 2019-ში გამოაცხადა ბათუმი 5 ყველაზე მიმზიდველ ქალაქად ინვესტიციების თვალსაზრისით. აი ეს ყველაფერი იძლევა თუ არა რაღაცა ტიპის შესაძლებლობების განვითარებისთვის? ეს არის კონკრეტული შედეგები, რაც ახლავს ამ კონკრეტულ აღიარებებს. რაც არ უნდა იძახონ, რომ ბათუმი გაალამაზეს ან ააშენეს იგივენაც მოძრაობის ეგრეთ წოდებულმა ლიდერებმა, ფაქტი არის, რომ ბათუმი 2019 წელს გახდა ევროპის წამყვანი ტურისტული მიმართულება. ბათუმი 2019 წელს შეიყვანეს Forbes-ის 5-ეულში იმ ქალაქებს შორის, სადაც 2020-ისთვის სასურველია ინვესტირება და ისეთ ქალაქებთან ერთად, როგორიც არის იგივე პორტუ პორტუგალიაში, როტერდამი ჰოლანდიაში და შვეიცარიის რამდენიმე ქალაქი, ბათუმი ჩადგა ამ რიგებში. ეს მოხდა 2019 წელს, ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის მეშვიდე წელს. ეს ნიშნავს, რომ წელს უკვე 2020 წელს კონკრეტულ დეველოპერებს, კონკრეტულ მშენებლებს ჩემი გათვლებით ექნებათ არანაკლებ 5%-იანი კაპიტალიზაცია უკვე შექმნილ აქტივებს. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ეკონომიკა კიდევ უფრო მეტად გაიზრდება, კიდევ უფრო მეტი სამუშაო ადგილები გაჩნდება და ჩვენ კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას შევქმნით, განსაკუთრებით პირველ რიგში აჭარის მოსახლეობისთვის, აჭარლებისთვის და რა თქმა უნდა, როგორც ტურიზმის მიმართულებით დაუბრუნდებით იმ ორნიშნა ზრდას, რომელიც ბოლო წლებში ქონდა, ასევე საინვესტიციო პორტფელსაც კიდევ უფრო მეტად გავაფართოვებთ და ეს ყველაფერი ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ მოხდება ძალიან გამჭვირვალედ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არც ერთი პროექტი არ გახორციელდება ადამიანის ან მისი საკუთრების უფლების დარღვევით. ეს არის მთავარი და ამოსავალი. ძალიან, ესე იგი, ფანტასტიკური რაღაცები ხდება რა, ეს ცვლილებები, აი როგორც ახლა თქვენ ვახსენეთ, მაგალითად გოდერძის უღელტეხილზე გაზის ანთება. ამას არ ჩამოუვარდება ბათუმის დინამო სტადიონის აშენება. თან ბათუმში 2006 წელს თუ არ მიშლება, როცა დაანგრიეს სტადიონი, იმის შემდეგ ყოველ წელს განსაკუთრებით არჩევნების წინ მოსახლეობას პირდებოდნენ, რომ აუშენებდნენ საფეხბურთო სტადიონს და ჩვენთან განსაკუთრებით უყვართ ფეხბურთი, ზოგადად თქვენ რო წარმოიდგინოთ, დაახლოებით არსებულ 1500 ადგილიან სტადიონზე პრინციპული მატჩების დროს დაახლოებით 10000-ამდე ბათუმელი მოდის. და უკვე მარტი-აპრილის თვეში ჩვენ საბოლოოდ დავასრულებთ სტადიონის მშენებლობას და უკვე ზაფხულში გვექნება ძალიან გრანდიოზული გახსნა და მთელი ქალაქი და მთლიან რეგიონი ელის ამ სტადიონის გახსნას და შემდეგ უკვე დარწმუნებულია, არ არის მნიშვნელოვან მატჩს უმასპინძლებს როგორც ადგილობრივი გუნდი, ასევე ეროვნული ნაკრები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სვოტისთვის. გადაცემის ბოლოს ტრადიციის ამბობ უნდა გაჩუქოთ წიგნი, ჩვენ შევარჩიეთ თქვენთვის ჩარლზ დიკენსის ყველაზე პოპულარული რომანი დევიდ კოპერფილდი. რატო დევიდ კოპერფილდი? ეს იგი პრაქტიკულად ერთი რაღაცა წარმატების ისტორია, ხო? ეს იგი შემეცნება, რომელიც პირდაპირ დაკავშირებულია წარმატებასთან, თორნიკე რიჟვაძე, რომელიც დაიბადა ხულოში, სალონა ბათუმში, უცებ აღმოჩნდა კალიფორნიაში, პასო რობლეს სკოლაში. საშუალო სკოლა, ესე იგი ბოლო კლასი, თქვენ ისწავლეთ იქ. მე მგონი ერთ-ერთი ადამიანი ხართ საქართველოს კერძულებაში, ვისაც სკოლა გაქვთ ამერიკაში დამთავრებული. კი, დაახლოებით 17 წლის ვიყავი, როცა პირველად ესე დამოუკიდებლად მომიწია, ასე ვთქვათ, ოჯახიდან მოშორებით წასვლა ამერიკის საელჩოს პროგრამით და მინდა ასე ვთქვა, რომ დაახლოებით 3 წლის განმავლობაში ვცდილობდი ამ პროგრამით ამერიკაში წასვლას. ვინაიდან საკმაოდ ძვირი იყო იმ დროს, ვთქვათ, უცხოეთში სწავლის მიღება.
და ალბათ როგორც ბევრჩებს თან ნატოლს მე მგონა გარკვეული კულტურული შოკი ეს ვთქვათ. თუმცა ეს იყო ყველაზე ალბათ გარდამტეხი წელი, რომელმაც ჩემი პიროვნების ჩამოყალიბებაზე, ზოგადად ფასეულობების შეძენაზე და გადაფასებაზე ძალიან დიდი გავლენა იქონია და ალბათ ეს შეუპოვრებაც თავისუფლების ხარისხიც და იყო ბულინგის ეპიზოდები. ბულინგს ზოგადად ნაკლებად ბულინგდები ცხოვრებაში სხვადასხვა ისე ვთქვათ მაინც ის იმაში სიმღერაში რო ხულოელი კაცი რო ბათუმში ჩამოვედიოდა ვერ დამესიან ჯიბგირები გამახსენდა ბაბას ყამა ეგ არ დაგჭირებიათ ბაბას ყამას გახსენება თუ ბოლოს გადარჩა გადარჩა კი და ამ ნაწილში ალბათ ყველაზე დიდი რაც ვისწავლე არის თავისუფლება და შრომის მოყვარეობა, რომელსაც შეუძლია ყველა ადამიანი აქციოს წარმატებულ ადამიანად და მისთვის შესაძლებლობა რომ აკეთოს საქმე როგორც ალბათ თავისთვის, ასევე სხვებისთვისაც ასარგებლოს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ეს იყო თორნიკე დიჟვაძე.